Azimut Pilisis pirueli reisi shesrul da rusuli aviakompania Azimutis kutnil fitprinavit Pilisis saertashorisu aeroportshi dakhobit 2 saati sin dachta. Aeroportis rogorc shida ise gare perimetze mobilizebulia politsia. Shalva Sumbadze shemogvirteba akhla pirdapir etershi bolo informatsiit shalva gismet. Porti reisis numrit ei 48 41 Tbilisis aeroportshi dajda daakhloebit 13 saatsa da 15 tsutse da am tvitmprinavshi imqopeboda 70-amde mgzauri kompania Azimuti asrulebda am prenas da es iqo 2019 tslis 30 ivnisis shemdeg pirveli avia prena romelits pirdapir ganxortsielda sakartvelosa da rusets shoris samokhalko aviatsiis saagentosgan kompania Azimutma randomime dgis tsin miigo nebartva rogorts mashin saagentoshi ganmartes ეს კომპანია აკმაყოფილებს უსაფრთხოების ყველა იმ სტანდარტს, რომელიც დადგენილია და ასევე არ არის სანქცირებულთა სიაში. Ხოლო რაც შეეხება უშუალოდ ბორტზე მყოფებს, ბორტზე იმყოფებოდნენ როგორც პირები, რომლებიც ჩამოსული არიან საქართველოში როგორც პირადი მიზნებით, საქმიანი ვიზიტებისთვის, ასევე ტურისტულად, ბორტზე იყვნენ ის ადამიანებიც, რომლებიც ამტკიცებენ, რომ სწორედ მათმა დიპლომატიურმა მუშაობამ მოიტანა ის შედეგი, რაც დღეს დადგა, გულისხმობდნენ იმას, რომ საქართველოს მოქალაქეები რუსეთში გამგზავრება შეძლებენ უვიზოდ და ასევე პირდაპირი ავია რეისებით ფრენები შეწყვეტილი იყო დაახლოებით 4 წლის მანძილზე ორ ქვეყანას შორის. Მათ აღნიშნეს, რომ ეს იყო მხოლოდ პირველი ნაბიჯი და მათ იმედი აქვთ, რომ უკვე შემდგომი მუშაობით შეძლებენ, რომ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაცია მოხდეს და რუსეთი აქციონ ოკუპირებული სახელმწიფოდან პარტნიორ ქვეყანად. რაც შეეხება სხვა პირებს, რომლებიც აქ ჩამოვიდნენ, ისინი ამბობენ, რომ ბუნებრივია განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ორ ქვეყანას შორის პირდაპირი ავია მიმოსვლა და ისინი ფიქრობენ, რომ ეს განავითარებს უფრო ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას. Უკვე 14 საათსა და 50 წუთზე თბილისიდანაც გაფრინდა აზიმუტის კუთვნილი თვითმფრინავი და შესრულდა პირველი რეისი თბილისიდან მოსკოვის მიმართულებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია საქართველოს მოსახლეობის ინტერესები, შვენი ინტერესები და კონკრეტულად ეს შვენ მე მახსოვს შედეგი, რომელზეც ახლა საუბრობ, რომელსაც ჩვენ აი ხა დავხვით 23 წლის შედეგს. შედეგი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ეს შედეგი მიღწეულია, მაგრამ ამას უნდა შენარჩუნება. რუსეთი, ვინც ოკუპანტად აქცია, ის ახლა გარეთ დგას და წკავსგავებს. ჩვენ რუსეთს გადავაქცევთ მეგობრად და გავანთავისუფლებთ ყველაფერს, რაც გასათავისუფლებელია. აი ეს არის ჩვენი მონაწილეობა, აბა რას ვაკეთებ? რა თქმა უნდა, ჩემი დამსახურება. მადლიერია, ვისაც რაღაცას ხო და შეგისრულებს, იმისი მადლიერი უნდა. Tranzitului prena mac magram zalian, ca macopelivar confortul acem dilega uprinde sadat sminda. Mihari arom cartul ebma daușe să sprene bim și dobam soplios, ce încolam unda vime gobrot. Mi acut schorob, amidom ce am ovedi, zalian cargi prena i oșe să nici nu avim om să hurebit, confortul at vim xauret. Compania Azimuti ar arăta ერთადერთი avia compania რომელიც რუსეთსა და საქართველოს შორის ფრენებში ასრულებს, პირდაპირ ფრენებზია საუბარი. Სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ ნებართვა მისცა უკვე ხვალიდან Georgian Airways-საც, მასაც შეეძლება რეისების განხორციელება საქართველოდან რუსეთის და პირიქით მიმართულებით და უკვე დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ კიდევ ერთი კომპანია, რომელმაც მიიღო ნებართვა, არის კომპანია Red Wings-ი, რომელიც უკვე 2 ივნისიდან როგორც თბილისის, ასევე ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან იფრენს. Sochi, Tbilisi, Sochi, Kutaisi, Moskovi, Kutaisi, მიმართულებით ფრენები, კვირაში 3 სიხშირით შესრულდება. Ამ კომპანიის შემთხვევაშიც სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში ამბობენ, რომ კომპანია არ არის სანქცირებულთა სიაში და ის აკმაყოფილებს ყველა საერთაშორისო უსაფრთხოების სტანდარტს. Მადლობ ჩალვა, ჩალვა სუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.